ბიძინა და ბერა ივანიშვილების შესახებ სკანდალური სტატია ბრიტანულმა ტაბლოიდმა Daily Mail-მა გამოაქვეყნა. ამ სტატიაში საკმაოდ ბევრია ნათქვამი ბერა ივანიშვილის ამჟამინდელი ბრაზილიური ცხოვრების შესახებ და ტაბლოიდმა დაწერა რეალური მიზეზები, რის გამოც ბერა ივანიშვილი ოჯახთან ერთად ბრაზილიაში გადასახლდა. ტაბლოიდი პირდაპირ წერს წყაროებზე დაყრდნობით, რომ ბიძინა ივანიშვილმა ბერა ივანიშვილი ბრაზილიაში გაგზავნა იმისთვის, რომ გადამალოს ქონება და აქ არის ნათქვამი, რომ ივანიშვილს ეშინია მოახლოებული სანქციების, რადგან დასავლეთმა უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ დაიწყო პუტინთან დაახლოებული ოლიგარქების დასანქცირება და ახლა ბერა ივანიშვილი მამისთვის ამზადებს ნიადაგს, რომ იქ გადამალონ საკუთარი ქონება იმ შემთხვევაშიც, თუ მაგალითად დასავლეთი გადაწყვეტს ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებას. ბერა ივანიშვილმა უკვე მოამზადა ბრაზილიაში ნიადაგი და ეს უკავშირდება და ბრაზილიაში ტყის გადაწვის შემდეგ გადარიცხული თანხებიც ბერა ივანიშვილის მხრიდან სწორედ ამას უკავშირდება, რომ ივანიშვილებმა მოამზადეს ნიადაგი, რათა საკუთარი ქონება, აქტივები საფრთხის შემთხვევაში სწორედ ბრაზილიაში გადაიტანონ. ვარაუდობენ, რომ ბერა ბრაზილიაში მამის ბრძანებით გაგზავნეს. თავის დაზღვევის მიზნით იმ შემთხვევაში, თუ პუტინის მხარდაჭერა მას ზვირად დაუჯდება და გაქცევა მოუწევს. ბრაზილიაში ბერა აშკარად შესაშური ცხოვრების წესით ცხოვრობს. გარეულია ბრაზილიელი ვარსკვლავების წრეში, მაღალი დონის ფეხბურთის მატჩებზე ერთობა. სეირნობს სანაპიროზე და მიმართავს ისეთ ჯესტებს, როგორიცაა $1,000,000 შემოწირულობა ტროპიკული ტყის გადასარჩენად. მაგრამ უსაფრთხოების ექსპერტები დარწმუნდნენ, რომ ბრაზილიაში გადასვლის რეალური მიზანია მამისათვის გასაქცევი გზა მოამზადოს. იმ შემთხვევაში, თუ მას თავისი სიმდიდრით გაქცევა დასჭირდება. თუ მისი ალიანსი პუტინთან ჩაიშლება. უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ მან დაინახა, როგორ აიძულებდნენ ლონდონში რუსეთთან დაკავშირებულ ოლიგარქებს, როგორიცაა მაგალითად ჩელსის ყოფილი მფლობელი რომან აბრამოვიჩი, გაეყიდა ქონება ან ჩამოერთმიათ აქტივები. ივანიშვილს შეეშინდა, რომ მისი მილიარდები ევროპაში ან აზიაში უსაფრთხოდ ვეღარ იქნება. ამიტომ გადაუდებელი შემთხვევებისთვის მისი გადატანა ბრაზილიაში უნდა. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მესამე დაბრუნება და ბერა ივანიშვილის ბრაზილიაში საცხოვრებლად გადასვლა, ეს არის მათი მილიარდიანი ქონების და აქტივების დაცვის ერთგვარი სტრატეგიის ნაწილი. ამას წერს გავლენიანი გამოცემა ბრიტანული ტაბლოიდი Daily Mail და პირდაპირ ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილს ახლა საკუთარი ქონების დასაცავად სამხრეთ ამერიკის ქვეყნები ესახება ერთადერთ გამოსავლად, რადგან რომ მისი ფული და მილიარდები ევროპისა და აზიის ქვეყნებში ვერ იქნება დაცული იმ შემთხვევაში, თუ ევროკავშირი შეერთებულ შტატებთან ერთად გადაწყვეტს, რომ ის პუტინთან ახლო კავშირის გამო და პუტინის დახმარების გამო დაასანქციროს. სწორედ ამიტომაც ივანიშვილმა მიმართა იმ გზას, რასაც სხვა ოლიგარქები და მილიარდერები მიმართავენ და სამხრეთ ამერიკის ქვეყნებში გადაამისამართებენ საკუთარ აქტივებს. გარდა ამისა, სტატიაში ჩვენ ვკითხულობთ ოთარ ფარცხალაძის შესახებაც. ის არის ბიძინა ივანიშვილის უახლოესი გარემოცვის წევრი და საქართველოს ყოფილი გენპროკურორი, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტმა სულ ცოტა ხნის წინ რუსეთის აგენტობის ბრალდებით დაასანქცირეს და სტატიაში სწორედ ეს წერია, რომ ბიძინა ივანიშვილის ახლო გარემოცვასთან სანქციები უკვე მივიდა. ამ საფრთხეს გრძნობს ბიძინა ივანიშვილის და სწორედ ამიტომაც ის ეძებს ახალ გზებს, თუ როგორ შეიძლება გადამალოს საკუთარი ქონება, რათა სანქციებს თავი დააღწიოს. წყარომ, რომელიც ქვეყანას ახლოდან აკვირდება, გვითხრა. ბიძინა ივანიშვილი და მისი ოჯახი გაურბოდა სანქციებს მაშინ, როცა მსოფლიოს სხვა ოლიგარქებს, მათ შორის რომან აბრამოვიჩს, სამართალდამცავი ორგანოები ქონებას ართმევდნენ. ისმის კითხვა, შეიძლება თუ არა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება და მისი შვილის ბრაზილიაში გადასვლა მათი აქტივების დაცვის ყოვლის მომცველი სტრატეგიის ნაწილი იყოს, თუ მომავალში სანქციების სამიზნეები აღმოჩნდებიან. უკრაინა ძალიან ღიად ითხოვს მათ სანქცირებას, მაგრამ მათ სიმდიდრეს ნაკლებად ჩამოართმევენ ბრაზილიაში, ვიდრე ბრიტანეთში ან ევროპაში. ივანიშვილის გათვლაა, რომ დასავლეთი მოერიდება მის წინააღმდეგ მოქმედებას, თუ ის დაიკავებს მაღალ თანამდებობას არჩევნების შემდეგ. ამან შესაძლოა თავისუფლად მოქმედებისთვის კიდევ 5 წელი მისცეს.
ითვლება, რომ მილიარდერები სამხრეთის გლობალურ ქვეყნებს, როგორიცაა ბრაზილია, ყველაზე უსაფრთხო თავშესაფარად მიიჩნევენ თავიანთი აქტივებისთვის. ამიტომ ხანძრის შემდეგ მან დიდი შემოწირულობა გაიღო ბრაზილიის ტყის აღდგენის ფონდში, რათა იქ თავი დაემკვიდრებინა, სანამ შვილს გაგზავნიდა. ამან აჩვენა, რომ მისი გეგმა გაამართლებდა. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გასულ წელს კრემლის ჯაშუშობის ბრალდებით დაასანქცირა საქართველოს ყოფილი გენპროკურორი და ივანიშვილის მოკავშირე ოთარ ფარცხალაძე. ამტკიცებდნენ, რომ პუტინმა გამოიყენა ბერკეტი ფარცხალაძეზე, რათა გავლენა მოეხდინა ქართულ საზოგადოებასა და პოლიტიკაზე რუსეთის სასარგებლოდ. გამოცემის მიხედვით ბიძინა ივანიშვილს ერთი კონკრეტული გათვლა აქვს, თუ ის პოლიტიკაში საჯაროდ აქტიურად იქნება და დაიკავებს არჩევნების შემდეგ მაღალ თანამდებობას, ის ფიქრობს, რომ ეს მას სანქციებისგან დაიცავს და ეს იქნება მისთვის ინდულგენცია, თუმცა პრაქტიკა აჩვენებს, რომ დასავლური სანქციები მივა ყველასთან, ვინც აშკარად იქნება მხილებული პუტინთან ალიანსში და უკრაინის წინააღმდეგ პუტინის დახმარებაში. შესაბამისად, გამოცემაში ნათქვამია, რომ ეს ბიძინა ივანიშვილს სანქციებისგან ვერ დაეხმარება და სწორედ ამიტომაც ივანიშვილი ცდილობს, რომ საკუთარი ქონება ბრაზილიისკენ მიმართოს და აქტივები სწორედ ევროპის და აზიის ქვეყნებიდან სამხრეთ ამერიკულ ქვეყნებში გადაამისამართოს.